არჩევნების მეორე ტურის დასრულების შემდეგ ახლა მეათე მოწვევის პარლამენტის შეკრებისთვის ემზადება ოპოზიციის გარეშე. ხელისუფლების ოპონენტები გაყალბებული არჩევნების გზით საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრას ღალატს უწოდებენ. სწორედ ასე პასუხობენ ლიდერები ევროკავშირის მოწოდებას იმის შესახებ, რომ პროცესებმა პარლამენტში უნდა გადაინაცვლოს. ჩიხიდან პოლიტიკური პროცესების გამოყვანას და დიალოგის მესამე რაუნდისთვის პოზიციების დათმობას არჩქარობს ხელისუფლება. ერთ-ერთი ვერსიით განიხილება პოლიტპატიმრების გათავისუფლების თემით ოპოზიციის დათანხმება პარლამენტში შესვლაზე, თუმცა ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ვაჭრობა გამორიცხულია. საქართველო პარტიაზე არ არის დამოკიდებული, ეს თარიღი? ჩვენ ხო არა ვართ ერთადერთი აქტორი არა პროცესში, აქედან გამომდინარე ერთი მხარე ვერ დაათქვამს ბუნებრივია პირობები. მოლაპარაკებების მესამე რაუნდის თარიღი ღიად რჩება. ოპოზიცია მმართველ პარტიას ელოდება. ქართული ოცნება კი აღჩქარობს და ამბობს, რომ ჩიხიდან გამოსვლის გასაღები სწორედ ოპონენტების ხელშია. რა წინადადებას დადებს მომდევნო რაუნდის მოლაპარაკებების მაგიდაზე ბიძინა ივანიშვილის გუნდი? საჯაროდ ჯერ არ ლაპარაკობენ, თუმცა ირწმუნებიან, რომ მათ შორის კომპრომისული ვერსია არ არის. ჯაჯგურის ფონი რაც უნდა შექმნას ჩვენ ოპოზიციას, ეს ის არ არის რაც ქვეყანას ჭირდება. ხალი არჩევნები არ იქნება, შეიძლება ამოვიდეს თანამშრომლები. არა, ადგილობრივი არჩევნები იქნება და ურჩევ ყველას მოემზადოს ადგილობრივი არჩევნები. საპარლამენტო ახალი არჩევნები არ იქნება, ბატონგია? რაიმე კომპრომისული გითხარით, ის იქნება. ახალი არჩევნების, ხელახალი არჩევნების ჩატარების, ვადამდელი არჩევნების ჩატარების საკითხი ამჟამად ჩვენს მიერ არ განიხილება როგორც ასეთი. შესაბამისად, თუ ამაზეა მოლოდინი მხოლოდ და მხოლოდ ეს არის შემოთავაზება ოპოზიციის მხრიდან, ეს ძალიან ცუდი წინაპირობაა მოლაპარაკებას. პოლიტიკურად დაპირისპირებული ორივე მხარე კომპრომის ოპონენტისგან ელოდება. ოპოზიციაში, რომელიც ახალი არჩევნებისა და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლების მოთხოვნას არ ცვლის, ამბობენ, რომ მომდევნო რაუნდს აზრი მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება, თუ კი ბიძინა ივანიშვილის გუნდი პოზიციებს დათმობს. ეს კი ოპოზიციური პარტიებისთვის განმეორებით ან რიგ გარეშე არჩევნებს ნიშნავს. მოთხოვნები არის ზალაში და ახლა მესამე რაუნდზე უკვე ველოდებით რა წინადადებით მოვა ამ მოლაპარაკებაზე უკვე ხელისუფლება, ანუ არის თუ არა მზად, რომ რეალურად ქვეყანა გამოიყვანოთ იმ პოლიტიკური კრიზისიდან, რომელშიც საქართველო არის შესული. ჩვენ რაღაც თქმა უნდა გვესმის, რომ ცუდია ქვეყნისთვის ერთპარლამენტიანი, ერთპარტიანი პარლამენტი, ცუდია ზოგადად ბოიკოტი, მაგრამ ამ ჩიხში ქვეყანა შეიყვანა ქართულმა უცნებამ. სანამ ხარეები მოლაპარაკებების მესამე რაუნდის მოლოდინში არიან, მორიგ საჯარო განცხადებას არცელებს ევროკავშირის წარმომადგენლობა და ოპონენტებს დისკუსიის კვლავ პარლამენტში გადატანისკენ მოუწოდებს. ოპოზიცია საერთაშორისო პარტნიორებს ეუბნება, რომ პარლამენტში შესვლა მათთვის დანაშაულის თანამონაწილეობის ტოლფასია. ოპოზიციურ პარტიებში არ გამორიცხავენ მმართველმა პარტიამ მეათე მოწვევის პარლამენტში შესვლის სანაცვლოდ ოპოზიციის გულის მოგება საჯარო დაპირებებით ან პატიმარი პოლიტიკოსების გათავისუფლებით სცადოს. თუმცა ამბობენ, რომ პრინციპულ საკითხებზე პოლიტიკურ ვაჭრობაში არ შევლენ. ჩვენ ივანიშვილის დათქმებზე და დაპირებებზე სიარულს არ ვაპირებთ, ჩვენ ვაპირებთ მხოლოდ იმას, რომ ჩვენს დასავლელ მეგობრებთან და პარტნიორთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენს ამ მომჩევლთან ერთად ვიაროთ ამ პროცესში. მათი მეგობრული რჩევა ბუნებრივია, რომ პროცესები იყოს ძალიან მშვიდი და შევიდეს ოპოზიცია პარლამენტში, მაგრამ გადაწყვეტილებას ლეგიტიმურობის შესახებ იღებს ქართველი ხალხი. ერთ-ერთი ვერსია, რასაც ოპოზიცია გამოსავლად განიხილავს, მეათე მოწვევის პარლამენტისთვის უფლებამოსილების გახანგრძლივება იმისთვის, რომ რიგარეში არჩევნებისთვის ნიადაგი მოამზადოს. თუმცა ამ ვერსიას რეალისტურად არ მიიჩნევენ ქართულ ოცნებაში. ციკ ვიღაცებმა დაიწყეს ლაპარაკი, რომ ანტიკონსტიტუციურიაო, ანტიკონსტიტუციური და სისულელეები თქვენსკენ მოიკითხეთ, მე რასაც ვამბობ, ვიცი რას ვამბობ და ზუსტად ვიცი რას როგორ ვამოწმებ. როცა უკანონოა არჩევნები, ხელახლა იმართება და რა თქმა უნდა ამ პერიოდში პარლამენტს ვადა უხანგრძლივდება. დიალოგის მოლოდინში მყოფი ოპოზიცია პოზიციების დათმობას არც ქუჩაში გეგმავს. პროტესტის უახლესი გეგმები მეათე მოწვევის პარლამენტის შეკრებას უკავშირდება. ახალი შემადგენლობის მუშაობის განახლებამდე დაახლოებით 3 კვირა რჩება.